مينا، تو شايلة بارو بروتيت أورد كويان بوت إم تكويني ممسخورة بس شاسخة პროექტის ستودنتب შესახებ. პროექტის შესახებ რომელი ستودنتების დასაქმებას და გადამზადებას სტაჟირებას გულისხმობს რა პირობები გაქვთ და რა სთავაზობთ კი ბატონო პირველი სკოლისა გაგაცნობთ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის და ტურისტული კომპანია Discover Georgia-ს ერთობლივ პროექტს ეს მოიაზრებს ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტების გადამზადებას ორი თვის მანძილზე. გვაქვს წინასწარ გაწერილი პროგრამა, სხვადასხვა ჩართულობები, საინფორმაციო ტურები სხვადასხვა რეგიონში, კომპანიებში და ასე შემდეგ. ანუ სტუდენტი არ გადის მხოლოდ და მხოლოდ სტაჟირებას სტანდარტული ფორმით, როგორც სხვადასხვა დაწესებულებებში აკეთებენ. თვითონ სამუშაო გარემო არის გახსნილი სივრცეს გაკეთდა სპეციალურად იმისთვის, რომ ერთიან სივრცეში ყოფილიყო თანამშრომელი და სტაჟიორი. რაც ხელს უწყობს სტუდენტის და სტაჟიორის ცნობადობის ამაღლებას, პროფესიონალიზმის ხაზგასმას, იმიტომ რომ ვიზუალური ყურებით ორი წლის მანძილზე ბევრად უფრო მეტი ისწავლება, ვიდრე თეორიული ცოდნა. ნამდვილად გეთანხმებით, გამოცდილი გვაქვს ჩვენს ჩვენ სფეროებში და ნინო, მაინტერესებს რამდენად ხელმისაწვდომი არის ეს ნებისმიერ სტუდენტისთვის და თუ მხოლოდ სეულ სტუდენტებისთვის არის ხსნილი თქვენი კომპანია? სეულ სტუდენტებისთვის არის უფასოდ ეს ოთხთვიანი სტაჟირება, თუმცა სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებიც არიან კომპანიაში დასაქმებული, არის გადანაწილებული პროგრამა, ანუ ორად გაყოფილი ნახევარი ორი თვის განმავლობაში 40 სტუდენტი დატრეინინგდება რეგულარულად. 20 აქვს არის მხოლოდ და მხოლოდ სეულში, ხოლო 20 არის სხვა უნივერსიტეტების სტუდენტები. ძალიან საინტერესო და ისეთი ერთი კითხვა მაქვს, რაც ძალიან მაინტერესებს, ანუ Discover Georgia გულისხმობს, ანუ აღმოაჩინე საქართველოს და გულისხმობს თუ არა ეს იმას, რომ თქვენი ტურისტული კომპანია მარტო ანუ საქართველოს მიდამოებში მოემსახურება თავის კლიენტებს, მომხმარებლებს, თუ ნიშნავს ეს, რომ თქვენ რაღაც ანუ პარკლებს გარეთაც რაღაც ტურები გექნებათ, გასვლები გექნებათ? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. რა თქმა უნდა, დასახელებიდან გამომდინარე, კომპანიისთვის საქართველოს აღმოჩენა უფრო პრიორიტეტულია. ჩვენ ამას ვიწყებთ, ჯერ ვაწყებთ საქართველოს მოქალაქეებს აი ამ პროდუქტს, რომ მათ აღმოაჩინონ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ტრადიციები, წესრიგება და რეგიონები, ისტორიული ძეგლები და ასე შემდეგ. ასევე შემოყვავს უცხოეთიდან დიდი ჯგუფები, მაგრამ კომპანიის პრიორიტეტი არის ასევე გამყვანი ტურიზმი. უბრალოდ სტაჟირებად მოიაზრებს აი ამ ორი პროფილით დატრეინინგებას. ერთი არის შიდა ტურიზმის კუთხით, ანუ საქართველოს აღმოჩენის კუთხით, მეორე არის უკვე გამყვანი ტურიზმი, როდესაც ვაძლევთ საშუალებას საქართველოს მოქალაქეებს, რომ იმოგზაურონ ჩვენი ქვეყნის პარკლებს გარეთაც. გასაგებია და რამდენად აქვთ ამ 40 ადამიანიდან რამდენსე გაუმართლებს და მოხდება თქვენი ოფიციალური თანამშრომელი? ესე იგი, ჩვენი სტრატეგია არის შემდეგი: აღმოაჩინეთ საქართველოსი, რომ ყველა სტაფი, ვინც კი მუშაობს, დაწყებული ავიაბილეთების ოპერატორი, ჩიდა ტურების მენეჯერი და ასე შემდეგ, ყველა არის ჩვენი სტაჟირება დამთავრებული. ანუ აი ამ 27 სექტემბერს ჰქონდა ჩვენი ოფისის ოფიციალური გახსნა საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში და იქაც აღნიშნა, რომ წინათვე ორი თვის ვისაც გადავეცით ანუ სერტიფიკატები, აი ამ ტალღიდან უკვე სამ სტუდენტს ვიტოვებთ ჩვენს კომპანიაში და დასაქმების თვალსაზრისით, ასე რომ დიდი შანსია იმისა, რომ სტაჟირების დამთავრების შემდგომ ჩვენ კომპანიაში თუ არა სხვა ტურისტულ კომპანიაში ან იგივე სახელმწიფო სტრუქტურაში, იგივე სფეროს გაუწევთ რეკომენდაციას. რა თქმა უნდა.